ახლა ჩვენი საყვარელი რუბრიკა, ახალი რუბრიკა, რომელიც მაყურებელმა უკვე ძალიან შეიყვარა, მომღერალი თეონა კონტრიძე და ბალეტის მოცეკვავე ნიკოლოზ ცისკარიძე კითხვებით ერთმანეთის პირისპირ რუბრიკაში ორნი. Მე ვიცი, რო ლამარა დედაშენი ძალიან დიდი ხანი არ გეუბნებოდა ვინ არის მამაშენი. ხო, არ მამაგი არასოდეს არ მეტყვი. აი ბავშვობაში რო გქონდეს ერთი შანსი, რო ამოირჩიე რომ ეს მამაშენია მსოფლიო პერსონებიდან, ვის ამოირჩევდი? გაგეცინება გრეგორი პექს. გრეგორი პექს მეც ამოვირჩევდი ჩემო ნიკა. ძალიან ზგავდა ჩემ ბაბუას და პირველად რომ ნახე რიმსკი კანიკოლი ისე მომეწონა. აი დედის კოჩი ბაბუა ძალიან გავდა მას, უბრალოდ მასზე უფროსი იყო. გრეგორი პეკი კი ფილმში ბევრად ახალგაზრდა, ტიპაჟი, სახე, სიმაღლე. მართ ესეთი ბაბუა ყავდა ნიკა? და და იცი რა მითხარი, ყველაზე საძაგელი თვისება ქართველებში, რაც ყველაზე ძალიან არ გიყვარს. მე ძალიან არ მიყვარს პურმარილის, ქართული პურმარილი, იმიტომ რომ როცა პატარა ვიყავი, ძალიან მიკვირდა, იმიტომ რომ ჩემი გამზდელი, მე არ ვიცოდი რომ ეს ჩემი გამზდელია. მე მეგონა ბავშვობაში რომ ეს ჩემი ბებია. ჩემი ძიძა უკრაინელი იყო. ცხოვრების დასაწყისი ეტაპი მასთან ერთად გავატარე. სწორედ მან გააღვივა ჩემში ერთი რამ, რომ უნდა თქვა სიმართლე და უნდა შეასრულო კიდევაც ის. მე ვერ ვეგუები თუ ადამიანმა პირობა დადო, თქვა დახმარება შემოგთავაზა და ეს არ შეასრულა. ამის შემდეგ ჩემთვის იმის ახსნა, რომ ეს ადამიანი ნაძირალა არ არის, უბრალოდ შეუძლებელია. ასეთი ადამიანი ჩემს თვალში სამუდამოდ კვდება. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე მას აღარ მივესალმები, ვცდილობიანად არ მოვექცევი, მაგრამ როგორც თეატრში ეშვება ფარდა, ანალოგიური ბარიერი ჩდება ურთიერთობაში ჩემსა და მას. და რუსებში რა გაღიზიანებს ყველაზე ძალიან? რუსებში შენიცი ძალიან ბევრი რაღაცა. რუსებს არ შეუძლიათ საკუთარის დაფასება, რატომღაც ყოველთვის ფანჯრიდან იყურებიან და გონიათ რომ სხვაგან უკეთესია. მე მოგიყვები ერთ სასაცილო ისტორიას. 3-4 წლის ვიქნებოდი იმ დროს, ჩემი ძიძა სამგორის მეტროსთან მოსკოვის პროსპექტზე ცხოვრობდა. ერთხელ დედას მასთან მივყავდი და გზად ორი ქალბატონის ჩხუბს შევესწარით. ისინი ხელჩართულ ბრძოლაში იყვნენ, ჩანთებს და ხელებს ურტყამდნენ ერთმანეთს. ამან ჩემზე დიდი შთაბეჭდილება დატოვა. იქამდე მსგავსი რამ ნანახი არ მქონდა. უხეშობა და ძალადობა რა იყო არც ვიცი. ასეთი რაღაცები ჩემს ოჯახში არ ხდებოდა და საერთოდ მოსკოვში წასვლამდე დედამიწაზე ნეგატივი თუ არსებობდა ამას ვერც კი წარმოვიდგენდი. როდესაც სახლში მივედი, ძიძას მოუყევი. წარმოიდგინე ქუჩაში ორი ქალბატონი ჩხუბობდა მეთქი. მან მემკითხა თუ რა ეროვნების ადამიანებზე უყვებოდი. მე ვუთხარი რომ არ ვიცოდი. მან მიპასუხა: დაიმახსოვრე, თუ რუსები იყვნენ, აუცილებლად ლოთები იქნებოდნენ. თუ ქართველები, მათ კაცი ვერ გაიყვეს, ხოლო თუ სომხები, მაშინ ფულიო. მე ეს კარგად სამუდამოდ დავიმახსოვრე. იცი, ამის შემდეგ დიდი დრო გავიდა და ახლა რომ ვაკვირდები, ჩემმა ძიძამ აბსოლუტური სიმართლე თქვა. სამწუხაროდ მართლაც სლავური წარმოშობის ხალხს ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ ახასიათებს აგრესიულობა და ეს რა თქმა უნდა არასასიამოვნოა. ხშირად იტყუები? არასე, მე და ტყვილი ეს რატო არასდროს არ დაგჭირვებიათ? ეხა ძალიან ძალიან აგრესიულ და ძალიან ისეთ აი მლიქნელ გარემოში ხარ გაზრდილი ხარ, რა შეიძლება დიდ თეატრს. მე შემიძლია რაღაც არ თქვა, ანუ უბრალოდ არ შევიმჩნია. როდესაც ადამიანის ხვარს გადადის, ეს უბრალოდ არ მესმის, მაგრამ ვცდილობ რომ ამას გასახანი არ მივცე. ერთი შენი ფუნდამენტური გადაწყვეტილება ცხოვრებაში, რომელსაც დღეს თვლი, რომ არ უნდა მიგეღო, რომელს შეცვლიდი, რომელს გადაიფიქრებდი, რომელს არ გააკეთებდი? Наверное, быть слишком. Албат იმას, რომ გულახდილი არ ყოფილიყავი ინტერვიუს დროს, უნდა შეგეძლოს, რომ ტყვილი თქვა და თანაც ლამაზად. Говорить красивую неправду. А я всегда მე ის სიმართლეს ვამბობდი თანაც გულახდილად. თავიდან ამან მე ძალიან ბევრი უსიამოვნება მომიტანა. ახლა კი მინდა გითხრა რომ ამაზე აღარ ვღელავ. ცოტაა დედამიწაზე ისეთი ადამიანი, რომელმაც ჩემს პროფესიაში იმდენის გაკეთება შეძლო, რამდენიც მე გამომივიდა. სწორედ ამიტომ ახლა ძალიან მშვიდად ვცხოვრობ. უბრალოდ ვცდილობ რომ ჩემთვის არასასიამოვნო რაღაცები თავიდან ავირიდო. ეს არის და ეს. ვიცი რომ ძალიან დაღლილი ხარ, მორალურად დაღლილი ხარ, ფიზიკურად დაღლილი ხარ. აი სადმე რომ გქონდეს საშუალება რომ გაიქცე და გაიქცე სამუდამოდ, სად გაიქცეოდი? სენ ორიში.
ძალიან მიყვარს სენ-მორიცი, უბრალოდ იმიტომ, რომ ჩემი ბავშვობა გაიარა აბასთუმანში, ბევრი ნამყოფი ვარ იქ. Да, убралот мне, ну, так как всё-таки я повзрослел. Асакис матებასთან ერთად კომფორტი შემიყვარდა. Расакуირველი აბასთუმანზე უკეთესი ადგილი ჩემთვის ვერცერთი ვერ იქნება. თუმცა იქ ჯერ ცივილიზაციას ბოლომდე არ მიუღწევია. Ვიცი პირველად რომ მოხდი შვეიცარიაში, მივხვდი რომ აბასთუმანს ვერც კი შეედრებოდა. Მაგრამ იქ ძალიან კომფორტული გარემოა და ჩემთვის ეს ადგილი ნებისმიერ სეზონზე ყველაზე ლამაზია. А, прекрасно. Ай ხარ რო რაღაცა რო იყოს უცბად რაღაცა ოფცია რო გაჩნდეს რომ ერთი ტალანტი ტალანტების გაყიდვის საშუალება იყოს და შეგეძლოს რომ ერთი ტალანტი ძალიან დიდი თანხით ხმას იყიდდი. Я сказал это очень много. Მე ძალიან ბევრი წლის წინ თქვი, ღმერთს რომ მოეცა ჩემთვის არჩევანის უფლება, მე არასდროს არ ვისურვები ცეკვის უნარს, მხოლოდ ხმას. Მაგრამ მერყეობ, ფიქრობ ტენორსა და სოპრანო შორის არჩევანის გაკეთება გამიჭირდებოდა. მაინც ფიქრობ, რომ გინდა რომ პროფესია წამართვა. Ара, рату ще джазист карда. Мне миндода вихо опер саоперо дива. Да. Патара. Патара иса. Заглушки да. Бевре бижут. Бриллиант. Ехла ицы ра амихцере, амихцере шენი беднийერების визуальური формула. Ай амихцере თავიდან ბოლომდე визуализация. Гахс, ара, я думаю, что Гони ყველას გახსოვს баунтис реклама. Так и мара ам шекვეთილში საქმელი რატო იყიდე მაშინ? Ну, ара, საქართველოსი ბორა-ბორა და რა ვქნა. Шენ გურულსის გზნო ოფშიგნი? Хо, ну მე უფრო ვგნო франგულ. Знаешь, у меня უცნაური შეგზნება მაქვს, რომ ჩემში ერთმანეთთან შერწყმულია ქართული ტემპერამენტი და ფრანგული სნობიზმი. შეიძლება სასაცილო ჟღერს, მაგრამ ადამიანის ამოცნობა მისი ქმედების მიხედვით ძალიან მარტივია. მithumetes მისი ხელსაქმის, ქარგვის ან კერვის მანერას თუ დავაკვირდებით. მაგალითად, მე იდეალურად ძალიან წმინდად კვანძების გარეშე ვქარგავ და ყოველთვის ზუსტად ნახევარი ძაფი მჩება. იცოდი რომ ეს წმინდა ფრანგული ჩვევაა. მე ეკონომიის გაკეთება შემიძლია ისე როგორც არავის, მაგრამ პარალელურად ვიხდი როგორც ნამდვილი ქართველი. სხვებს პატიჟებ და არ ვაჭრობ გადახდისას. სამწუხაროდ მაქვს ასეთი თვისებები. რას ნიშნავს იყო ქართველი? Да, ღირსება და თავმოყარეობა. მე გავიზარდე თბილისის არისტოკრატიულ ნაწილში. ვაკე საბურთალო. მთელი ჩემი ბავშვობა იქ გავატარე. ჩემს გარემოცვაში არავინ არ იტყუებოდა, არავინ არ თვალთმაქცობდა. განსაკუთრებულ პატივს სცემდნენ ქალბატონებს. მათი შემოსვლისას მამაკაცები ფეხზე დგებოდნენ. ყველა პიჯაკში იყო გამოწყობილი. მე ეს მაღიზიანებდა, იმიტომ რომ მეც ასე მაცმევდნენ ბავშვობიდან და ასეთ ჩაცმულობას ახლაც ვერ ვიტან. დედამ ბავშვობაში ვიამიხსნა, რომ ღირსება და თავმოყარეობა თანდაყოლილი იყო. ასე ვთქვათ, ბუნების საჩუქარი, რომლის ყიდვაც შეუძლებელია. ჩემი კარიერის განმავლობაში, როდესაც მეუბნებოდნენ, რომ ნამდვილი პრინცი ვიყავი და სცენაზე გასვლისთანავე აშკარა იყო ჩემი არისტოკრატიულობა, ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, განაპირობებდა სწორედ ჩემი წარმომავლობა და გენი. რასაც ქვია კლასი. Да, ара парода. Класси. Джиши. Хо, джиши. Ици класси შეიძლება შეიძინოს ადამიანმა. Стилю можно. Шენ მართლა თვლი რომ კლასი შეიძლება რომ ასწავლო ადამიანს? Да, стиль можно, но стиль შეიძლება ისწავლო, გემოვნება კი არა. რუსებში არ გაღიზიანებს ეს მომენტი რომ გემოვნება თვითონ ნაციის მასშტაბით რომ ძალიან დაბალ დონეზეა? Ну, мне არ შემიძლია ასე ვთქვა, იმიტომ რომ ის რუსებმა ვის მე მას წავლიდა. ეს იყო სფეროში ხარ. შენ არისტოკრატულ ხელოვნებაში ხარ და იმპერიულ ხელოვნებაში ხარ. ნიკ, მაგრამ ანალიზის საშუალება ხო გაქვს მოგზაურობიდან გამომდინარე? მე რატომ უნდა ამას უყურო? Зачем? Потом უნდა გავამახვილო ამაზე ყურადღება. მე არანორმალური ვარ თუ რა? პატარა ზომის ძაღლისგან არ უნდა მოითხოვო რომ იყოს მგელი. ის ძაღლად დაიბადა და ამაში მისი დანაშაული არაა. შევცვალოთ ადგილები, ნიკა. არ გეშინია მე რა? შეიძლება არის. მინდა რომ მოგვიყვე როგორ მოხდი ანსამბლში, როგორ გაიგე საერთოდ მის შესახებ. შენ გინდოდა იქ მოხვედრა? მზიურის კასტინგი, როდესაც იყო, როდესაც დაიწყო, მე ვიყავი 7 წლის. ხვდებოდი 7 წლის და ეს გავიგე სკოლაში. გავიგე სკოლაში და დედაჩემთან მოვიდი და ვუთხარი რომ დედა კასტინგია. შენ გინდოდა? მე მინდოდა, თვითონ მე მინდოდა. წავედი კასტინგზე, არ ამიყვანეს, იმიტომ რომ ხმა არ მქონდა ფაქტიურად და რედიმ ჩააწყო. შეხედავთ, მე ყველგან მოხდი ჩაწყობით. მე არსად პირველ ეტაპზე ჩემი ცხოვრების არსად არ მიიღებდნენ.
арсат, арт мзиурши, арт метроши, арсат, овел твис, ми вдиоди да виксеоди, цалиан, метроши убрало ту сакцию от мови кетси, да даут ове диски даут харире, чем сим гребе, да тугинат мой сминет, мехал сим гребе стави армокс. Цалиан вулгарулат виксеоди хуэлган. Это правда. Ура дребис, миксевис, толсезрис. Шен мет сакмаут вулгарулат гамицани. Хо, ну хо, медичен шурс ганс хойба, хойци. Реалурат удидеси школа гавиарет, ники ми томром. Керис культура, ансамблис культура, хармониули азровнеба, сценис культура, эс хойлапери, ме момца пиролет абзам зиурма. Дрес дреобит, Тамрико Чохонелидзе, Майя Джабуа, Эка Кахияни, Лия Хорбаладзе, Тамрико Гверцитет, эс кайлебит, дрес дреобит. Рана ирата царунда ицулебодес политикури тренди, рана ирата царунда ицулебодес музикалури тренди, свет обеби, гоим обеби, да се шемдек. Эс унда игос абсолютурат, хел шеу хебели, окрош чарчоши, часмули, феномены, ромлезат, аравин судат хел саразрос аршиакебс, рогурт хатс, эс чеми азрия, имитом ром, ту чуэн культураши, винме, мигу монацилеба, магалитат, Григол Робакидзе, ромелит цнобилия ро, ихо Адольф Хитлерис пиради мчевели. Григол Робакидзе, джер ихо, персона ромелит, чамархез да, Нобелис премия зарц, номинирება гаукетеза, да его фантастиури, гениалури, прозаикоси. Меро уцпад гахта хиро, рогорцки шейцвалу политикури тренди. Да се чем дек, мефтли, ромари сепарирება хелов небис да политикис саджиро. Арамарто сакртвелош, арамет псоплеош. Касагебия, шеги злец армоидгино шениц хоребам зиурис гареше. Рогор, эсарис, чеми умтавреси ингредиенти, эсарис, Зиури, ниче ертац леди, да метро, эсарис чеме херхемали, разец мевдгевар, да им дрос родесац ме макс, кризиси шинагани, ме зиурис иммунитети мамоцравепс. Ты подняла очень хороший вопрос. Шен саинтересо китхонда ме мигуане, рац эхеба артистс, культураса да политикас, чуэн ори вевард картвелеби, русул мицазе. Митхари рогор агиквам политикур цулебепс, мокмедепс эшензе. Гония ро рагаца компьютерул квест чи вигеп монацилеобас. Ицы рагаца донеп су гавдивар, ме чеми. Ойлган минебия. Ай рагаца су минеби гидепс. Сакартвело гидепс минепс, акида русати гидепс минепс. Шен су рагаца иси гурули дипломати, тесуна гаи аро. Ром сакартвело сцинаше дарче мартали. Да, ника русати сцинаше дарче мартали. Имитом ром, эс арис чеми цховреба, эс арис чеми гени, эс арис чеми сискли. Сакартвело момца ме сицоцхле. Магра, русетма ме момца ძალიან беври, ме момца профессия, ме момца чеми кмари, ме момца чеми самегобро. Вер витхуй, ромели арис чемтвис упро мнишнеловани квекана. Эс ори, ормоздат, ормоздатсе вар ме гесмис, верцерц вер гадавхазав. Хандахан. Ак дарче црпели, гул црпели. Да ак дарче гул црпели, ори укеванаше, эс эртманец родесац эцинагм, дегеба эс ори идеология. Цалиян дзимея. Конечно. Раткмаунда, эс витареба чуэнтвис ори вестуист кивне ули да арасасия мауну. Логор пикроп, шенник арьерис ган маулобаши. Логор гинда ром эст гомаре обаган витардес. Ме минда ром арт сакартвелом, да арт русетма. Эртманец мимарт. Ардаевицхон элементарули христианули пастулатеби. Мотминеба, митевеба, да сиқварули. Согласен. Мевтли ром гаймарджобс реалури сиқварули да твини. Да, мне бы тоже было. Кетанхмеби, мецасет ганвитаребас висуруэбди. Моди шевешуат амткивне ултемас. Минда китхо асетирам. Чуэн хширад вихсенет, чуэн шоболепс. Мат ахздис методепс. Гуитхари, рагай туалистина шен мати гаму цилебидан да раара. Родителей, и что ты не взяла? Реди иго им дэна црук опили кали деда чэмми. Ро ме родеса цирагаца бавшобаси гава анализе, ро ме арв гавар мас, ро гурц кали. Да ме арв гавар, да вердавим гоне бе, вирасады симтару, реди иго. Бесховал твис ме гоне, ро ме арв гавал чем дедас, да. Чем старше становлюсь, ламара гаму дис. Реди, хугамудис. Реди, гамудис, ара нормой. Тумара, бавшу беше хара, укурам, дит, пикрам, диро. Реди, арис, анук эме, ай рагаца, уламазе, сина, мевар, матходжи, горголач и лотос кочи, рагаца. Ай, арс дрос, арс, ви пикрам, диро, реди, шейлебо, да?
там на тесе обработал, а газа сакше. Тай реди, хот тмидан пчхиламде, боломде и хо имерели. И арис имерели, имерели арис пети. Имерели არის декори, имерели არის культура, имерели შემაგლეთ სოფელში არ იგინებიან. Თუ თქვათ აღმოსავლეთი აფეთქებს იქავ. Имерети არის деликатуроба, имерети არის აი ზომიერად რაღაცა ლავირება და ასე. Ეს იყო ყველაფერი დეჩემი. Ასაკში აბსოლუტურად რედისგან ეს ყველაფერი გამომივიდა და გამოვიდა და დომინირებს და დომინირებს, რაც უფრო ასაკში შევიდა. Რაც შეეხება მამაჩემს, რაც შეეხება ჩემი გურული გენი. Მამაჩემისმა გარეგნობა იმდენად რომ ხალხი როდესაც არ მიცნობდა ქუჩაში მეკითხებოდა რომ შენ გიაშვილი ხო არა ხარ, იმდენად გავართ ერთმანეთს. Ცნობის მოყარეობა. Ყველაფერში მამაჩემმა ცხვირი ჩამოყოფინა და მოსკოვში როდესაც მივდიოდი, მითხრა სამი რამ. Первое, курдебс არ გაეკარო, მეორე, казиноში არ შეხვიდე, მესამე, ჯერ კაცები და გათხოვება არა. Самиве даваргуе. Молодец. Скажи мне, пожалуйста. Квитхари, раз нишнов, шентвис арматебулоба, да сахелган ткмулоба. Вот пирада четвис. Чемтвис, царматеба арис. Როდესაც ჩვენ პროფესიას მოაქვს ჩვენთვის ბედნიერება და ფული, იმიტომ რომ ფული არის ჩვენთვის შენი აქტუალურობის ეკვივალენტი. Არანაირ წარმატებაზე არ არის საუბარი, თუ ადამიანმა ვერ მოახდინა თავისი ხელოვნების ან თავისი საქმის მონეტიზირება და გაყიდვა. Რაც შეეხება სახელგანთქმულობა, ჩვენთვის არის უბრალოდ ცნობადობა, მეტი არაფერი, მე არ მაინტერესებს ეს როგორც ფენომენი. Საერთოდ არც მაინტერესებდა არასოდეს. Როგორ გინდა რომ შეხვდე სიბერეს? Არა, სიბერე ცუდი სიტყვაა, უბრალოდ წლების მატებას. Მე ყოველს ძალიან მინდა რომ 10-15 კილომეტრი სიარული შემეძლოს უპრობლემოდ ცხოვრების ბოლომდე. Ყველაზე ძალიან მინდა რომ ცხოვრების ბოლომდე მღეროდე. Მინდა რომ ამ ჩემმა ტემბრმაც და ხმაც და მენტალიტეტმაც სიღრმემაც განიცადოს ისეთი ტრანსფორმაცია რომ ეს იყოს სმენადი და სასიამოვნო და არასდროს არ დამეკარგოს ამის ხალისი რომ ეს ვაკეთო. Და ძალიან მინდა რომ მოვესწრო ჩემი შვილების შვილიშვილებს. Არ აქვს მნიშვნელობა რა ტერიტორიაზე იქნება. Ამოვირჩევთ საქართველოს მე და შენ და გვერდით რომ ყავდე, კარგი იქნება რომ მე და შენ ერთად ვიყოთ სიბერეში. დარწმუნებული ვარ რომ შენ იქნები 90 წლამდე თეთრ შორტებში. შენ გონია რომ ისევ შემეძლება ასე ჩავიცვა? ფეხებს სად წაიღებ? ფეხები გაქვს ისეთი რომ პლანეტარული მასშტაბის. ნიკა, მე ვთვლი რომ შენ გაქვს ძალიან ძალიან ბევრი ფანტასტიკური თვისებები. შენი ხელგაშლილობა, შენი კეთილშობილება და ასე შემდეგ. შენ გაქვს ერთი პატარა სუსტი წერტილი. შენ გაქვს ძალიან დაბალი პატიების უნარი. ეს რა არის? პატიება შეგიძლია რთულად. პატიება, იმიტომ რომ მეტყობა დიდმა თეატრმა თავისი დაღი დაგასვა. ხო, როგორ შენი ხერხემალია, მზიური ისე დიდი თეატრი? აი პატიება. რვა კალონა რო არის, მე მეცხრე ვარ. იმდენი დამსხრეული ის გიდეს პუანტებში ეტყობა, ის რა ქვია, შუშა და ასე შემდეგ. ნიეთ, არავინ არ მოიღო ის შუშა. Მე ვდგავარ იმ შუშაზე. იმ შუშაზე დგახარ. და არ და მე კიდე სულ მაქვს პათოლოგიური შიში შენი წენის, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჩვენ ძალიან სხვადასხვანაირი ადამიანები ვართ. Это правда. Да მე შეიძლება ეს тоже აი რაღაცა ის არის, ამაშიც არის რაღაცა მინები გესმის და მე მინდა რომ შენ დადო პირობა, რომ შენ ჩემს მიმართ გექნება განსაკუთრებული პატიების უნარი. Да მომცემ რამოდენიმე ბონუს. Ара, მე ვიმედოვნებ რომ ამის გაკეთება არ მომიწევს. პასუხისგებლობა წარმოგიდგენია? წარმომიდგენია, რატომ არა? ხომ წარმოგიდგენია პასუხისგებლობა? ხო და ეს პასუხისგებლობა ძალიან ძალიან ხანდახარ რთული სატარებელია. Ეს ამდვილია, მაგრამ никогда не надо забывать. მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ყველაფერი უფლისნებაა. მართალი ხარ. დავამთავრე. Нормально?